ნიკა, მოკლედ ეხლა, აი, სხვა ბიჭთან რომ ესეთი ფოტო გადავიღო. ან რაღაც, აი, რამდენად გაბრაზდები, ნახე ეს ბიჭის ფეხები, ეს ის, ანუ პირველი ადგილი არის ძალიან რო გაბრაზდები. დანარჩენი ადგილი ნაკლებად, აი, ეხლა ესეთი ფოტო რომ ვბანაობთ ერთად და ეს რამდენად გაბრაზდები. პირველი. ესეთ ფოტოზე პირველი ადგილი? აი. ერთად რომ მიუფრინავთ. მეორე. მეორე? უარესი ფოტოები იქნება. მიდი. მეორე. პომედას რომ ისმევს ესე საყვარლად. ვაიმე და საყვარელი. მესამე. მესამე? უჭველი დარწმუნებული ხარ? ეს პომედა წამისვას მესამე. აჰა. აი. ესე რომ ჩავეხუტო. აა, ჩახუტება. საინტერესოა მეოთხე. ხო, ანუ საშინელებაა. ჩახუტება? მიყურებ ეგრე. რამ ესე რომ ჩავჯიბეებით ისე ვიაროთ. დამთავრე 2 წუთი ვიდეო. არა. გავაგრძელოთ და მერე ვილაპარაკოთ. მეხუთე. მეხუთე. ესე რომ ვაკოცოთ და ესეთი ფოტო გადავიღოთ. მეექვსე. მეშვიდე. რატო ეხლა კამერაში ვლაპარაკობთ, გულებს ვაჩვენებ. აი, მაშინ მეშვიდე. მაინც მეშვიდე. აა, ზღვაზე წახვედი. ხო, ზღვაზე წავედით და ხელში ამიყვანა და ესე მატრიალებს. მერვე. რა კაი იყო. ესე საჭეს ატარებს და ფეხები გადავაწვა ესე. გათიშა 2 წუთი ვიდეო. მითხარი, ხა მეათე თუ მეცხრე ორი დარჩა. მეცხრე. გიჩვენია რომ დამთავრდება. ტრენდი ცოცხალი გადარჩა. ნუ ერთი რა დარჩა ეს სელფი კამერი გავა. ხო, მეათე. გაბრაზდებოდი? არა, მაგრამ არც ეხლა არ ვარ გაბრაზებული. აშალე მალე ვიდეო.